მოგესალმებით. ძალიან მიხარია რომ აქ ხართ. ამდენი ახალგაზრდა და და დღეს მინდა ვილაპარაკო ძალიან საინტერესო თაწეს არის აი მე4 სერია, ნუ ჩემი სერიიდან მე4 ლექცია, რომელიც ეხება კოსმოსურ арტეფაქტებს, დაისონის სფეროს როლს და ეგეც უფრო ფონოიმანის ზონდებს. მოგლეთ მ ფაქტობრივად საკითხი ეხება ეგრეთ წოდებულ კოსმოსურ არქეოლოგიას. ანუ დედამიწის გარშემოც კი უკვე გვაქვს ძალიან ბევრი კოსმოსური ნაგავი მისგან რომ, ну, 60-იანი წელი, 50-იანი წლებიდან ხომალდები გზავნება, მერე ისინი გამოდიან წობიდან, აღარ აღარ არის ექსპლოტაციაში, მაგრამ რჩება მათი ნარჩენები, ну, საკედა რგია ასტრონომიაში. ასტრონომები თქვა ესე ვთქვათ, მიმართულება არის ჯგუფი, ვინც ეძებენ ამ ნაგავს სადრის ეს ნაგავი, თქვათ რომ აღმოაჩინონ იმისთვის, რომ საშიშია. საკმაოდ თუნდაც რუსმის დომის ზომის ნაგლეჯს რომ იყოს პატარა რომელიც პოძრაოს 8 კილომეტრიც ამის სიჩქარით ის თუ დაიჭახა, რომელიც რეალურ სატელიტს გამოიყვას ყობიდან მას. აა, მოგლეთ ფორმალურად არქეოლოგია აა, კოსმოსური არქეოლოგია, გულის ფოსრას ანუ საინტერესო კონტექსტში გურის confirmation-ს რომ მიძიოთ ვეძებოთ შემtwilioთ რომ თუ აღسهობენ არამიძელი სივრციები machine და თუ ის თუ მათი დონე განვითარების უფრო მაღალ ებით რე ჩვენი და ამის გარკვეული მონახაზები გვაქვს რა და ვფიქრობთ ასე და ამაზე ვიტყვი ეს ნიშნავს ვეძებოთ ეგ შესაძლებული Dyson-ის სპეროები ანუ ის მეგასტრუქტურები, რომელიც შეიძლება აი იყოს ვარშავის გარშემო, რომ Civils-em გამოიყენოს თავისი, ესე თქო, ვარშავის სრული ენერგია მოხდეს მისი utilization. შეიძლება אგრეთვე ეძებოთ ამ ისეთი მეგასტრუქტურები, ანუ ისეთი დიდი სტრუქტურები, აგებული ამ Civils-ის მიერ, რომელიც გამოიყენებს მზის ენერგიას, რათა გადაადგილდნენ კოსმოსური ხომალდები ამ ენერგიის ხარობით. ამას თავისი გამოცხების ხელწერა ექნება. შეიძლება ვიზუოთ ეგრეთ წოდებული ring worlds, ეს არის თითი რგოლის ტიპის ბრუნავი სისტემები, რომელიც ბრუნავს ემიტომ რომ შექმნას თავისი ხელოვნური gravitაცია და შექმნით არის ეს თქვია слайძი არის ეს თქვია ქალაქი შეიძლება იყოს გაშენებული და ეს იყოს საკმაოდ დიდი ზომის. აა ხო თითოეულ ძიებას თავისი მეთოდი აქვს, თითოეული ტიპის ობიექტს ძიებას თავისი მეთოდი აქვს. შეიძლება იყოს პლანეტიდან პლანეტაზე катапультиრების სისტემის სხვადასხვაერი მეთოდიკა რაც ასევე გარკვეული ტიპის კონსტრუქციების ზეებას გულისხმობს და ან კონსტრუქციებს თავისი ხელწერა ექნებათ საზე სხვაnaired გამოჩდებიან თუ შეიძლება ეს განსაკუთრებით განითარებული მას იგივე კითხები ექნება რაც ჩვენ გვაქვს ანუ როგორია როგორი არის ფიზიკის კანონები ძალიან მაგალი ენერგიებზ და ამიტომ ნაწილაკების აჩქარება რომელიცაც ჩვენ ვახორცილებთ ამ მომენტისთვის ჩვენთვის CERN-ში მაგალითად სადაც არის ნაწილაკების აჩქარებელი რომელიც არის 30 კილომეტრიანი ესეთი წრეული ფორმის ლაბორატორია მისის კვეშ ai is energienebi romli chvens gointeresebs printsipshi rezol plake energiebi maksimalo shezlo energiebi am energiebize tun isinis fikroben sapqaros shemetsnebas mashin am nu klassikurat rogorch chvens armogvdgenia fizika mashin am energiebi dachkareba das dachirdeba amachkarebeli romli zona iknema mzisistemis zomis toli magram sheleba akhali fizikats igos rats sheleba ramats sheleba sheiamtsiros reduksireba redusireba gaukotebs am zomas а себе შეიძლება, ძალიან цікавий проєкт є в Японії, самсинат турме космоші, уахлос космоші, огонт асла упоромовгеبيани енергетикулат, რომ გამოიყენო არა хомалди, რომელიც საკმაოდ დიდი ენერგიას ხარჯავს, ასე შე khảებლად. Армен გამოიყენო ліфтების ліфти система, фактично кибіта хвиде космоші, და ამას თავის ხელწერა ექნება. А ძალიან цікаво тенденціарის склеваші, ღამისცა ту, რომელიმე планета あり დასახლებული цивилизацией, ანუ თუ ის планета, а, как сказать, минимум натуребе арсебов უკვე импланетазе, მაშინ შეაძლებელია თანამედროვე телескоპებით, ай ეхла сулцоთანixin гаишоа ახალი саტელიტი, саტელიტური телескоპი, ანუ дедамиتس гаრშებო трианებს, ვები, гаიგიათ ალბათ, ხო? ай ვებიс ერთ-ერთი ერთ-ერთი кое ამოსანა არის ეძებს экзопланеტებს ზე, ღამის цис უცნაურობა, ანუ იკაური პლანეტისთვის, როცა იქ არის ღამე, ღამე იმით, რომ არ დაჭრდი, ანუ არ ფონი ფონს არ გადაედოს მარსკლავის გამოცხადება. ეს ევროპა არის შესაძორის ევროპის ზონა. ძალიან განათებული და თუ ის ხელოვნური წარმოშობის არის sinarle. მისი სპექტრი, თითქმის შევეცდები ახსნა. ყოველას თავის ხელწერა აქვს. სანთელს როა ანთებთ იმას თავისი ეგრეთ წული სპექტრი აქვს თანაბეჭდივით. naturas თავისი და იმ ზიდან გამოსخيებადი ენერგია პირდაპირ ასფოდის პლანეტაზე და მე რე ირეკლება უკან იმას კიდე თავისი. ამიტომ იდენტიფიკაცია ძალიან მარტივია, რომ თქვა, რომ ეს ხელონური წარმუშობის სინათლეა. ამას როესკულევაც მიდის და ყველა საინტერესო ჩემი აზრით ეგრეთ წოდებული პოსტბიოლოგიური ციკლაციის შემთხვევაში და რა თქო პოსტბიოლოგიური ამასაც ცოტა ხანში გეტყვით. ა მეერ შექმნილი ა ეგრეთ წოდებული ა პრონოიმანის ზონდები поглед. Давайте хоть Ханенера. Ну, მე ცინალექსიაზე და რამდენჯერმე გამიმეორე, რომ არსებობს ეკრეთი კატეგორიები, ну, კატეგორიებად დაყოფა ცივილიზაციის ტექნოლოგიურ კატეგორიებად, რომელიც შემოიტანა თავის ძროზე გარდაშოვმა. ცოტა ხნ ისი გარდა ისوارა სხვაჩვენის შესანიშნავი ასტრონომი იყო. მას შემოიტანა სამი ტიპის ცივილიზაციაში, სამი ტიპის ცივილიზაცია. პირველი მეורה მე სამე. პირველი არის ის, რომელიც იწენებს ენერგიას ი ნო ვაინერგის მიყენებს ჩვენ, რა საწვავი ხო რაღაც. ჯამში ხოლმე ყველაფერი ავიღოთ ჯამში ჩვენ მაინც ვიღენთ ძალიან პატარა ენერგიას იმისი რაც მზიდან ეცემა ჩვენს პლანეტას ყოველ ჯამში. ჩვენს ყოველ ჯამში ვიღენთ იმ შესაძლებლებს ძალიან პატარა ენერგიას. ჩვენ რომ შევძლოთ აა გამოვიღოთ ეს ენერგიააც დედამიწის ზედაპირზე მზიდან ეცემა და გვჭირდება დაახლოებით 1000 წელი. თუ შევინარჩუნებთ 1 პროცენტიანი ა ტექნოლოგიური ზრდა, რაც ნუ ბოლოს აצלაულებსი ნარჩუნდება. ეხლა უფრო მეტია 2%-იანია დაახლოებით. ასე რომ ეს საკმაოდ ესე საკმაოდ რეალისტური რიცხვია. ანუ 1000 წელიში ჩვენ გაგვხვდებით პირველი დონის ცივილიზაცია. აა ხო, მეორე დონის ქვია ცივეცეს რომელიც მოიხმარს თავისი ვარსკვლავის სრულ ენერგიას, სარგესაკეთხავია როგორ? და მე და მე სამე ქვია რომელიც მოიხმარს თელი галактиკების ენერგიას. თელი галактиკების ენერგიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიიი გამოიყენო ამ galactica-ში არსებული ყველა warslawis ენერგია ჯამში თლიანად. ნუ შეიძლება ოდნავ ნაკლები, მაგრამ ეგა ოდნავზე არ ვაპარავთ, ხო ვაპარავთ, შინა არსობრივაத், რიგობრივაத், რომ იყოს იმდენი ენერგია. როგორც გითხარით, პირველის მიღწევას, მიღწევთ ჩვენ შეგვი ჩვენ დაგჭირდება 1000 წელი, მეورისთვის 3000 და მესამე დონისთვის ძახოთ 100 მილიონი. 10 მილიონი. ეხლა, ნუ ეს საკეთებია რა თქო. ჯოჯირობით ვუდი შემოიფარგლებ პირველი დონის ცივილიზაციით. და მითხრათ რომ ჩვენ ჯერ არ ვართ პირველი დონის, გითხრა თათესტელებს ჭირდება. ჩვენ მაგშკალაზე ვართ და ხობი ნომერ 75. ერთი არ არის. მაგრამ ამის მიუხედავად ჩვენი ცივილიზაცია უკვე გარკვეულ არტეფაქტებს სწოვებს კოსმოსში. და თუ იმ ცივილიზაციას გააჩნია საკმაოდ კარგი ლავრი, ტელესკოპები, მაშინ შეიძლება ჩვენი აღმოჩენაც მათი ხრიდან. აი ორدس რამცელს მოხდა ძალიან მნიშვნელოვანი ტექნოლოგიური გარღვევა, როცა 일ონ მასკის პროექტი Starlink-ში მან გაიტანა პირველჯერზე 60 აა სატელიტი ეს სატელიტი არის დღეს უკვე რაოდენობარი ძალიან დიდი, Starlink-ის სატელიტი სატელიტები საკეთ არის ცნობილი, ეს რეალური ფოტოა, ფოტოს შორია ჩამწკრივებული, ეს უკვე არის მეგასტრუქტურა. დედამიწის გარშემო არსებული სტრუქტურა. ა ჯამში დღეს არის აი ეს რაოდენობა, რაღაც 3000-ზე მეტია უკვე და და თუ მომაბდროთ გთხარით რომ საკმაოდ მარტივია იმ ჩვენებო რომ ჩვენ გავხდეთ პირველი დონის როცა ნუ 1000-ის შემდეგ დაახლოებით მაშინ 1000-ის შემდეგ შეიძლება საკმაოდ კარგიად აძლოთ ეს აი თითებზე გამოითვლით უცბად თქვენს მათეორის განსაკუთრებული მათემატიკаны მასწერი რომ გამოითვლით იმას რომ თქვენ შეგიძლიათ ფაქტორად ჩვენ trying to see, შეგვიძლია დავფაროთ დედამიწაზე ბადესავით, სრულად დავფაროთ. მაგრამ დროის განმავლობაში და машин, ეს შემდეგი ეტაპია ძალიან ძალიან საინტერესო. ანუ tone დავფაროთ, ხო? იმის გამო, რაც გითხარით, რომ გამოვიყენოთ ხელძლოთ, გამოვიყენოთ ის ენერგია, რაც მზიდან მოდის დედამიწაზე, ზედაპირზე, ანუ ის ბადე იქნება ფაქტიურად სტამტკმელი ენერგიის. Ну, მარტივად რომ ვთქვა, ეს იქნება solar panel-ი ანუ ის არის ხშირად დღეს ხო გამოიყენება ყველგან, ყველგან არის ყველა ქვეყანაში. აა მაშინ ეს ყველაზე საინტერესო რამ თუ ეს ბადე დასხივდება, ну დაასხივებთ მზის გამოსხივებით, შემდეგ გამოვიყენებთ ამ ენერგიას აუცილებლად გათბება ეს ბადე. ანუ ეს არის ფიზიკის კანონი, ამის თვა მინდა. როგორი ეს თქვათ როგორი განვითარებული საგნი იყოს სიბლაცია, თუ ის გააკეთებს იგივეს, რაღაც ეტაპზე თუ ის ამ ენერგიას ბოლო ჯამში გამოიყენებს, ხონს ეგეთ ხელში, ანუ აქედან kada selazeritik merikidenik magram ik gamoyigeno as bolo danishmulobis punktshi isubani unda gatpes gatpes nishnavs rom as temperaturu ar nakhos daakhlo te chveni skhovlis temperaturi stolli da chven am dros chanvart nu twalit archas es gas gamoskhiveba chven mas vezachit infratitel sinatres sinatli ar ari klassikuri gaagabit twalit archas magram chas specialura paratebit uprometits arsebabos infratiteli astronomia es aris ეს არის უამრავის თქო. აი მათ შორის რაც გითხარით უები. უების გადაღებულია ეს იუპიტერი როგორ გამოიყურება ინფრაწითელ სპექტრი იუპიტერი ჩાર્ს, ხილულ სპექტრიც და მათ შორის ჩანს ინფრაწითელ სპექტრის. და ეს გამოიყურება ეს საკმაოდ განვითარებული დარგია. ეს ეხლა არ განვითარებულა, ეს უკვე რამდენი მათეური წელია. საკმაოდ აქტიურად მიდის ნაც კოსმოსის დაკვირვება ინფრაწითელ სპექტრში, ინფრაწითელ სინათლეში, რომ დავინახოთ რა ხდება ინფრაწითელ დიაპაზოში. მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ როცა ვუყურებთ ცას თვალთ ან ჩვეულებრივი ოპტიკური ტელესკოპით, ჩვენ ფაქტულად უყურებთ ინფორმაციას, რომელიც მოდის ის, რასაც ხედავთ თვალის და ჩვეულებრივი ოპტიკური ტელესკოპით, არის ძალიან მიზერული ინფორმაციის, რაც სინამდვილეში მოდის ციდან. ამიტომ და გაparticularდდეს ეს ხედვის ареалы поладо адресити და ну თუ ამას გამოვიყენებთ, მაშინ მივიღებთ უფრო ა ფართო სურათს, იმიტომ რომ თვალეთ ინფრაწითელი არ ჩანს და შეიძლება ის ობიექტი ასხიოდეს მხოლოდ ინფრაწითელში. აი, მაგალითად, ეხლა რაც გითხარით ამ წუთში, ეს პირველი დონისივეცის მეგასტრუქტურა, ის რაღაც რომლის რაღაც ეტაპებზე ჩვენც კი ვიმყოფებით უკვე აგერ სტარვინგი გამიტანეთ, ხო? აი ეს არის ერთ-ერთი ძალიან ცნობილი ა ტელესკოპი ატაკამას უდაბნოში ჩილეში. აი მოსკა VLTI ტელესკოპი, რომელიც არის ნუ ზა ძალიან ძლავრი და სწორედ ამ დიაპაზონში მუშაობს, ამ სინათლეს უყურებს. და მოგლეთ შეიძლება საკმაოდ მარტივად ჩვენება, რომ აი იმ პირველი დონისメガსტრუქტურას, თუ მათაც აქვთ ეგეთი, რას მსგავსიメガსტრუქტურა თავის პლანეტის გარშემოა გებული, ხო და ნახეთ, მინდა ეს ხაქ მე რაც პატარა, ანუ დავცეს ესეთ გავაკეთოთ. მიშნობა არა აქვს იმ პლანეტის გარშემოო ა ეს თქვა ეს ეს სატელიტების სისტემა რომელიც ქნის იმ ბადეს RAM მეტიერებისგან არის დამზადებული როგორი არის დამზადებული RAM-დეხაში არის აწყობილი არანერმიშულობა არ აქვს ფიზიკის კანონი გეუბნებათ რომ მისი ტემპერატურა უნდა იყოს ინფრაწითელ დიაპაზონში უნდა იყოს ხილული ამიტომ ამიტომ არის საინტერესო რომ ჩვენ შეგვიძლია რაღაცე ზოგადი მონახაზი გავაკეთოთ რომ თქვა რომ კი აი თუ თქვა საზე დააგwirდით პლანეტის ზომის ინფრაზითელ გამოსხივებას, პლანეტის ზომის და არა უფრო დიდის. ეს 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 შო შო რა დიდი მეგასტრუქტურაა, თლავ დიდი არ არის, უფრო დიდებს ზეგ უნდა ვილაპარაკო დღეს. მაშინ ეს არის სწორედ ის ისებიan master მიახლობული ანუ ესე საინტერესო კანდიდატია ეგეთი ობიექტები. ხო, მოკლედ ჩვენს, ასე ვთქვათ, აი ამ ტელესკოპს მაგალითად ახალ დეტრას ახლა შანსი შეუძლია დაახლოებით თითქმის 300 სინათნის წლის მანძილზე გაიხედოს და დააფიქსიროს ასეთი ობიექტები. ა რაც ნიშნავს, რომ ნუ საკმაოდ დიდი რაოდენობა 300000 ვარსკვლავის მონიტორინგი შეუძლია. ანუ 30000 30000 ვარსკვლავის სიახლოვეში არსებული პლანეტების, ეგზოპლანეტების გარშემო არქეოქსტური ეგეთი სტრუქტურები მათი აღმოშენა. ა ეხლა მოდი გადავიდეთ მეორე დონის ცივილიზაციაზე. მეორე დონე გითხარით რომ არის ის, რომელიც გამოიყენებს, რომელიც იყენებს, რომელიც შეუძლია თეორიულად გამოიყენოს მთელი ენერგია თავისი ვარსკვლავის. აი შეიძლება რომ იყოს მეორე დონის ჩვენ შეგვეძლებოდა გამოვიღოთ ბიძის ენერგია მაგრამ როგორ უნდა გამოვიღოთ ბიძის ენერგია აი რანერਜੀები გამოიქონო ვარშკოსის ენერგია სრულად კიდევ ისევ და ისო ფიზიკის კანონია ვარშკოსი ასხიებს ჩვენგან ჩვენგან ზემპიროთ ზემოთ თქვენოთ უკან ა ჩვენ ჩვენთან არ მოდის ამიტომ ერთადერთი რაც რჩება იმ ცივილიზაციის გზა რომ როგორმე ეს ენერგია სრულად გამოიღენოს არის მარტივი ეს ეს იდეა 1960 წელს აა შემოგთავაზა ძალიან ცნობილმა ფიზიკოსმა, ის quantum ფიზიკის სპეციალისტი ფრიმენდ აისონმა, რომელიც ახლახან ისეთ აღნიშნეს გარდაიცვალა 96 წლის. აა შემოგთავაზეთ იდეა რომ თუ ეს თქვა ეს ურული ეკინება სიმულაციას ერთადერთი შესაძარჩენია მას რომ შემოავლოს গারსი საკუთარ ورსლოს. ანუ თეორიულ მიღვა მის არის რომ როგორც კი ამ গারს შემოავლებს იგივე ლოგიკით რის გამოც პირველი ზონის ა ეს ბადე უნდა გამთფარიყო და შემდეგ ესメガსტრუქტურა არის უკვე მართლაメガსტრუქტურა ამისი ზომა არის დაახლოებით უნდა იყოს ნუ ესე ოდნა მეტი ოდნა ნაკლები დაახლოებით უნდა იყოს ანუ ანუ სპეროზომის სპეროსფორმის უნდა იყოს და უნდა იყოს მისი ამისი რადიუსი უნდა იყოს იგივე რაც დაახლოებით დედამიציდან ზემდე მანძილი 150 მილიონი კილომეტრი. ნუ ახლა წარმოუდგენლად ჩანს როგორ შეიძლება ესメガსტრუქტურა აგო აი გოシვიციია, მაგრამ ნუ ნუ გავა ნუ დაგვაჩვენა რომ ეს არის ის ცივილიზაცია რომელიც არის მეორე დონის, რომელიც რომელიც პრინციპულად შეუძლია პრობლემას მისთვის არ წარმოადგენს აითვისოს ენერგია, რასაც შეიძლება მზე. ვარსკლავი, საფუთარი ვარსკლავი. და საშუალო ტიპის ვარსკლავები, სწორედ მძის ტიპის ვარსკლავები და მასთან მიახლოებული ტიპის ვარსკლავებიდან ვაპარაგო მე વિનાიდან ასეთი ტიპის ვარსკლავებისთვის ციკლი, ვიცით რომ შეიძლება არსებობდეს ჩვენნაირი თუმცა მე რdevkit-ის ხვასაც, შეიძლება ჩვენ ბევრი რამე არ ვიცით, შეიძლება სიოსდეს ფორმები ისეთია, წარმოგდება არ გვაქვს, მაგრამ ფიზიკა საერთოა იმის გამო, რომ ეს خاص უსვო. სამყარო ჩვენი არის საერთო. ამიტომ რაღაც საერთო ჩარჩოებში ვართ მოქცეული ყველანი. მოკლედ, ეს სფეროც უნდა ჩანდეს როგორც ინფრათითელი, როგორ უშველებელი ზომის მზის მზის ეს თქვა რადიუსი, მზის ჩვენი მზის. დაახლოებით არის erts romi ucerot 9.0 ani amdeni metri da am uh, megastrukturis amats vezachit bez dysonis sferos amegastrukturis am zona ari radiusi ari 150 milioni kilometri es ari ushvelbeli zomis ogond gatilebi tsivi infratitel diapazonshi unda chandes isits in infratitel sinatleshi unda chandes isits da amisi da amisi aqmoch ena principshi amitomats upro adviliia uh, razgor patara askhvili upro patara energeia saskhvels და ამიტომ ესაც ხიებს ჯამში იგივე რაოდენობას რააც ასხიებს მზე. ოღონდ მზე თუ ხილულ სპექტრში ჩანს, ხილულ sinar-ში შეიძლება თვალთ უყურებ და ხედავ. ამას თვალთ ვერ დაინახავ, მაგრამ ას დაინახავ ინდიკატორის ტელესკოპთა სისტემით, ამ ტელესკოპებით. ოკეი. აა, როგორცი დაიწყო ეს როგორც ეს სტატია გამოჩნდა 3-8 ასე ვთქო ასპარზეზე დაიწყო ძიება და დღეს უკვე საკმოც ნუ 10 მეტრი, 16 მეტი Tyson's сферოს კანდიდატია ნაპოვნი. ეს კვლევა ჩატარდა 2009 წელს. იმის მერე არ ჩატარებულა ამ დონის კვლევა, ეს ყველაფერი დამოკიდებულია თანხევტან, დაკავშირებული თანხევტან, მაგრამ აი ეხლა ის ტელესკოპი, რომელიც განეშვა, რომელიც სატელიტია ფაქტიურად აბრონავის დანის გარშემო, Webb, ანუ მის ერთ-ერთი დანიშნულებად ერთ-ერთი ამოსარას სწორედ ეს არის. ამიტომ 16 ცალი ნიშნავს რაღაც საინტერესო, ანუ ის ის ობიექტები და ზაღ უცნაური ობიექტები არიან. ძალიან მათი ხელწერა ძალიან ძალიან ગავს Dyson-ის Spheros კანდიდატს, Dyson-ის Spheros. და აქ იყო აქ შემდეგი გარღვევა მოხდა, შემდეგი ძალიან საინტერესო ეტაპი დაიწყო. ეს არის ამერიკელი ასტრონომი, სამხური წარმოშობის, თამეტა ბოეჯანი, რომელიც იელის უნივერსიტეტის პროფესორია. ის არის ვარშავაების ასტრონომიაში არის ეე 6 სტანის თანი ასტრონომია არის ახალთაობაში ეგეთი ფაქტიურად თითქმის ჩამოთვლისო რამდენიმე ამ ამ დონის რომელსაც ვარშავურ ასტრონომია შემოშაობს და ძალიან საინტერესო ნუ როცა ასტ ერთ ერთ როცა ვარშავების თქვა ანალიზს აკეთებ და ვარშავებიდან მიღებული ინფორმაციის ნუ ასკობი და რა ინფორმაცია მოდის გამოსخيება საერთოდ ჩვენ როცა ერთმანეთს უყურებთ იქაც გამოსخيება ჩვენ ერთმანეთს ვხედოთ ხოლმე გამოსخيرებით სამახებს არ შევახეთ ხო ვარშავოს ხილს ვერ შეახებ ამიტომ როცა დაიწყო ამის ანალიზი ძალიან საინტერესო უცნაური რაღაც გამოჩნდა. აა ესე იგი ეს ენერგია რომელიც მოდის იმ უცნაური ვარსკვლავიდან, განიჩნ ის იქაშკაშე, განიჩნს ვარდნას. მაგრამ ვარდნა თავისთავად არ არის უცნაურობა, როგორც ესეთი, იმიტომ რომ ეგზოპლანეტების აღმოჩენის ერთ-ერთი მეთოდი არის ეს და მასქვია ტრანზიტის მეთოდი, ტრანზიტული მეთოდი. როცა თუ გაგიმართლებს და ვარსკვლავსა და და ამიტომაც შორის თუ არის ინვანსტვავის ერთ-ერთი პლანეტა. პროცესის პლანეტა დაჭერდილავს ამვარსკლავს. იქნებ სიკაშკაშეში ვარდნა, გაივლის, ისევ აღდგება, მე ისე უკან დატრილალდება, ნუ პროცესი არის პერიოდული. ისევ დაჭერდილავს, მაგრამ მაგრამ აქ პრობლემა ის არის რომ აი მაგალითად ეს არის ეს არის კეპლერ 22 Kepler-ის საფუძველზე, სათან ისტორიაში, რომელიც მუშაობს ეგზოპლანეტების აღმოჩენაზე და მის მიერ აღმოჩენილ პლანეტებზე ვარსკვლავები და მე 16 პლანეტები ი ნომრებია Kepler 1, Kepler 2 და ასე შემდეგ. მის მიერ აღმოჩენილი ეს პლანეტა Tachydilvaris შეხედეთ Tachydilvaris 1 მიათასედის ანალიზ პროცენტებში. ამიტომ ანუ 1 0, ანუ არათუ 1 მიათასედი, არამედ შეხედეთ, აქ რამდენია იმ შემთხვევაში დაჩვიდული არის 20%-ს 4%-ზე მეტი, ოდნავ მეტი. რაც ძალიან უცნაური იყო, იგი დრო აღ ესეთი რამე შეუძლებელია განახორციელოს პლანეტამ, თუნდაც პლანეტების დიდმა რაოდენობამ. ამდენი პლანეტა არ შეიძლება პრინციპულად კონდეს იმ ვანსკლავს, თუ თუ რაღაც ძალიან ეგზოტიკური პროცესი არ მოხდა იქ. რის გამოც წავიდა მსჯელობა, რომ შეიძლება იყოს დაიზონის სფერო. ოღონდ ანუ ფრაც ბოლონდი აწყობილი არა, ესე თქვით. აი პროცესში რო აწყობს, იმიტომ რომ რა ხან დაჭirdილვა დროში, დროში ისება. ხედავთ, რა თქოს დროის მერე ისევ აღდგება, მე მე უკან ბრუნდება. მაგრამ ნუ, ხო ხვდებით, არა ცხოვებას ეს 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 მარტივად აწყობ მოწყობილი არ არის. აღმოჩნდა რომ მიზეზი ა მიზეზი არის ის რომ ამ პლანეტის გარშემო, ამ ვარსკვლავის გარშემო უპირატესად არის აステროიდების ديدي راودენობა, რომლებიც იშლებიან, ვარშავის გრანიტაციის გამო დაქმნიან ძალიან დიდი მაღალი სიმკვრივის მტვერს, რომელიც განაწილებული არის, არ არის განაწილებული თანაბრად. ამიტომაც ეს ასე ვთქვათ, დაჭერდილივა იყო ჯერ ერთი, იყო საკმაოდ დიდი 4%-იანი და მეორეს იყო არარეგულარული ხასიათი. მაგრამ ამან გამოიწვია ძალიან დიდი არავაუბროდ აჟიოტაჟი, არამედ ძალიან დიდი танხები ჩაიდო ამ მიმართულებით კლუბების გასამზადებლად. იმიტომ რომ ეს 16 კანდიდატი გვახსოვდეს რომ არსებობს შემოདებული არის ვთქვათ თაროზე და ელოდებიან მომდევნო კლუბებს. აქ ერთი პრობლემაა ზოგადად. აა დაიზონის სპეროს შემ შემთხვევაში პრობლემა იმაში მდგომარეობს რომ ნუ სპერო არის საკმაოდ დიდი ეს არის 150-100 მილიონი კილომეტრი რეგით სპერო ამ ხელ რადიუსის კონე რომელიც აგიბაჭირდება. აგიბას რა თქმა უნდა ესე იგი, რაღაც როცა როცა ფიზიკოსები რაღაცას რაღაცას ვამბობთ, რაღაცას ვაფასებთ, ვაფასებთ, გამომდინარე ფიზიკის კანონებიდან და არა იმ ცივილიზაციას, თქვათ, აი როგორ როგორ შეუძલી ეს გააკეთოს лапаракимасია თავריה ის იმზე ის აქვს თუ არა შესაძამისი energetikuli uh, resursi rezervi რომ ეს განახორციელოს აქვს უფრო მეტიც ეს რა თქმა უნდა მოიხსენებს დიდ რესურსებს ასე ვქო თავად ადამიანურ ფსიქოლოგიგები ხო და და energetikuli resursebs და materialuli resursebs ეს ესეთი მეგასტრუქტურა როაწყო შენ შეჭirdება ნიფტიერება სად უნდა შეაგროვა პლანეტარული სისტემაში, აი ამ ვარსკვლავის გარშემო, რომ ტრიალებენ პლანეტები, ნუ არის თუ არა რამდენი რაოდენობა. ამაში რომ არის. მაგრამ ფაქტურად უნდა განახორციელო ცოცხი უნდა აიღო და უნდა მოხото მთელი მთელი პლანეტარული სისტემა უნდა გაწმინდო მთლიანად შეკრიბო ის ნიუტიერება და ააწყო ეს ერთიメガსტრუქტურა. რა თქმა უნდა მოითხოვს ძрос, ენერგიას, როგორიც არ უნდა იყოს განვითარებული ცივილიზაცია, ყველა ვარიანტი მას ექნება პრობლემა ოპტიმიზაციის. ჯობია наглеби ишромо да მეти მიიყო ეს არის უპირობო კანონი ნაც თუ თუ ლოგიკე იმს ერთას აქვს ალბათ მაშინ ასე უნდა მოქმედდეს ისიც ისევე როგორც ჩვენ მაგრამ კოსმოსი არის საკმაოდ მდიდარი მდიდარი ობიექტებით და વિનાიდან დაისონის იდეა გულისხმობს იმას რომ ჩვენ გვჭირდება ენერგიის წყარო საჭიროა მე નજી ზqarოს ზqarოვე ძებოთ. კოსმოსში არის ისეთი ობიექტები, მასვეძახით ძალიან კომპაქტური ანუ ზ კომპაქტური ობიექტებს, ეს ესენი არიან პულსარები. პულსარები იმიტომ ქვიათ, რომ აი ჩანს კიდევაც, იგიდან მოსული გამოსხივება მოდის პულსირებული ხასიათის, ხაჭოლის თავიდან როცა როცა აღმოაჩინეს აღმოჩენათ 1967 წელს აი მორმა ადამიანმა ანტონი ჰიუშმა, რომელიც იყო ხელმძღვანელი, დოქტორანტის Uh, Josephine Bellis და შემდეგ Anthony Hughes-მა მიიღონობელი, Josephine Bell-მა არ მიიღონობელი, იმიტომ რომ სტუდენტია და არეკუთნიშო, э, როგორც შეიძლებაო, Андрос Андрос ასწავებს ამისი პრაქტიკას, როცა, ну, სტუდენტი ის არის, ის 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 იყო PhD სტუდენტი, ანუ докторанტი. Э, ამისი პრაქტიკაც ასწავებს 90%-ების დასაცხეში. გრავიტაციული თალღების აღმოჩენაში პირველად, араპირ დაპირ აღმოჩენაში პირველად გაიცა ნობელი, 100 ა австраლიურ ჯგუფის მიე австраლიურ ჯგუფზე სადაც ტეილორი, ძალიან ცნობილი ასტრონომი, მან მიიღო ნობელი და ეს ისტორია ძალიან საინტერესოა. ესე იგი, ერთ-ერთი аспиранტი, თაბის დროზე аспиранტი, რომელიც მუშაობდა ტეილორთან, შემდეგ დაანება ფიზიკას თავი, რადიოფიზიკას თავი. ის რადიოფიზიკოსი იყო ანუ ახლ denn da optimizaciyas im radio teleskopis ritis chende gamoachinies ai e, asvokat, svachochis pulsarebze dapirnobit gamoachinies ara pir da pir da gravitatsiul dalnabis arseboba da no zhan zainteresovo meres es kasim mushavabda uku inzhinirats eterd radio kompaniyashi da radioti gaiguro mas mieni cha nobelis premia. Ara ratkoma unda ikamde isoda ro zatgenili iqo ekh legri arxteba. Magra no radio shi ijde ik tavis ijde da moglat studenti iqo tan tavis droze rotsa an nobel mieni cha просто студентი იყო, докторანტი იმ დროინდა. მოკლედ ეს ცოტა ისეთი ისტორიაა. ჯოსელიн ბელზის ბელズ, э, თქვათ, э, ну, სადგან ეს ხალხს ეცოდება ხოლმე, მაგრამ შეიძლება პირიქით მოხდა ყველა ფერი. ამ ქალბატონმა ნობელის ჯარდ აბსოლუტურად ყველა ფერი მიიღო. ყველა რაც კი პრემია არსებობს, რომ სოფლიუმ რაღაცნაირად იგზნოთ დამნაშავეთ. ნუ ნობელის კომიტეტმაც თავი. მოკლედ, ну, а, ратов აღفل ამ ისტორიას. ა, ეს ობიექტები აღმოჩნდა პირველად ეგონათ რომ ის იყო араმიციელების უეცების message. ამიტომ ის სიგნალი იმდანაც ზუსტი დროის მერე მოდის, ყოველ ერთი და იგივე დროის მერე მოდის, რომ ასეთი ზუსტი საათის აწყობა შეუძლია ან სუპერსივილაციას ან თურმე საფყაროცს არ არის გამონაკლისი, აღმოჩნდა რომ ეს არის ნეიტრონი ვარშავაში. ეს არის ვარშავაში, რომელიც ვარშავა პირობიტად ცხადია, ჩამქრალი ვარშავია. მ გეტყვით მოკლედ, რატო არის ჩვენ ანუ ყველა ვარშავა, რომელიც მეტნაკლებად მასიურია, მოს ამოწურავს თავის ენერგიას, თერმობირთულს, წყალბადია იქ და ამის გამოყენვის ზეშიც მაგალითად. ამოწურავს, გაცივდება, დაიწყება გაციება და როცა დაიწყება გაციება ფაქტობრივად ტემპერატურის გამოწეული წნევა თითქმის განულდება. დარჩება მხოლოდ გრავიტაცია, რომელიც მიმმართულია შიგნით. თავისთავად მიეძიებს ვარსკვლავი. ეს ვარსკვლავი დაიწყებს ძალიან სწრაფ შეკუმშვას, ამაც ჩვენ ეძახეთ კოლაფს. შეიძლება ისე მოხდეს, რომ ჩამოყალიბდეს ეგრეთ წოდებული თეთრი ჯუჯათი, თუ კი იქნება ალბათ, ხო? ასე გამეთეთ ტეტრიჯუჯები. აი Sirius ეს schwarzto, დანარჩენი tetrjudja, ეს არის. მას გააჩნია თვალის შანსი 1, თვითონ Sirius-ი, მაგრამ იქ არის კიდევ კომპანიონი B, რომელიც არის tetrjudja, რამდენი 1000 კილომეტრი არის მისი რადიუსი? ამ დედამიწის ტოლი მზე, წარმოიდგინეთ, მზე რო შეკუმშო დედამიწის ზომაში, ძალიან კომპაქტურია, მაგრამ კიდევ უფრო თუ შეკუმშავ, თუ გაგრძელდა შეკუმშვა, შეიძლება ჩამოყალიბდეს ნეიტრონური ვარსკვლავი, რომლის რადიუსი არის 10 კილომეტრი. და тебе незлов пропадала зомаში რომ чаთიოთ randomNumber-ზე. მის მასა არის randomNumber-მდე უფრო დიდი ვიდრე მასა. ხოდა თუ ეს ესია ამ ობიექტებს აქვს колоსალური ენერგია. უბრალოდ ხილულ სპექტრში არ ჩანს აღიებენ რადიოგამოსხივებას, აღიებენ რენტგენულ გამოსხივებას, რომელიც ბიოლოგიური ორგანიზმების სხვა მომაკვდინებელია, მაგრამ ენერგიის გამოკენების თვალსაზრისით მისი უტილიზებელა. ჩვენ შეგვიძლია ჩვენი ცივილიზაციის რომელიც არაワრტ პირველი ტონისაც კი და მეხტოლ ლაპარაკობ მეორე დონეზე ხო აა მოკლედ აი ეს რატომ ვაჩვენე ანუ ჯამში ჩოლებრები ტიპის პოსტ არის ენერგია არის უფრო მეტი ვიდრე 10-28 წელი ატომური საძგური 10-28 წელი ეს ნიშნავს, ეს რომ 28 0 მიუწეროთ აი ამ დენჯერ მეტი ერთ ამდენიც არის ატომური საძგური ეს კოლოსალური რისკია შეიძლება იყოს უფრო მეტიც ხო და ну 아무том 아무том შეიძლება შეიძლება ძალიან მარტივად ეს ઓრატეს ტექს მეჩი გამოიდა მგონი ეს эшრომა ჩემი შეიძლება შეიძლება ძალიან მარტივად რომ თუ ამ ენერგიის გამოყენებას დაიწყებს ის ცივილიზაცია ჯერ ერთი ჯერ ერთი, საკმოთ მარტივია, უტილიზაცია ანუ ენერგიის მიღება, ანუ sinarthis გარდაქმნა სხვათა შორის, sinarthis გარდაქმნა. ელექტროენერგიათ უფრო რთულია, აი ეს sinarthis. ვიდრე რადიოგამოსხივების და რედგენული გამოსხივების. ის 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 უფრო ადვილია, ფიზიკური ფიზიკის კანონებიდან გამომდინარე. და расстановка is проблема, რაც идგა, ანუ зона, შესაბამისი რესურსი, აქ გაცილებით ნაკლებია საჭირო. ამ, ხო, расстановка. უნდა იყოს араსფერო Bine, danasari, Shukuranu, Pulsari, Arira. Ajrogot Shukurari askhirebs 1-ta me ore mkhares. De Shukure de des goru Shukura 3-ialebs. Aminto faktori, ro shen tu ak rgoli, asperus magibrat rgoli ayire, sartheli. Am sartproze daitseme is gamoskhibis, eno gamoskhebuli energia. Da gekneba rgoli, rgolis fartobi gatsinebit patara an massat shesabamisat, agmostaro radiusit zalen patara sheizleba igos. Sul qarel tsut chemtkhovashi 10 jer ukro naklebi, vidre Tysonis Ferros. ამიტომ ნამდვილად ძალიან დიდი დიდი ისकोट მოგება. გამხრივ ამის, ასე ვთქვათ, მეგასტრუქტურის, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, იმ ცივილიზაციას უნდა შეეძლოს, აકેდან გამამდინარე უკვე მოახდინოს პულსარის უახლოესი უბნის kolonizatsiya და შემდეგ გამოიყენოს მისი ენერგია. energetikulit vaazriset. შეიძლება ჩვენება, რომ თუ ის ცივილიზაცია აა ეს იგი, იყენებს ერთი ვარსკვლავის ჯამური ენერგიას როგორც მინიმუმ, ხო? ან მაგის რიგის. მაშინ კოლენციას არ ჭერდება მაგდენი ენერგია. არ ჩავდივარ დეტალე, არ ჩავდივარ დეტალებში ვერ ვიტყვითი რა ტექნოლოგიას იყენებს, მაგრამ energetikul თვაზრისი პრობლემა არ ექნება, არანაირი. ანუ გაცილებით ნაკლებ ენერგია დაჭერდება კოლონიზაციას, ანუ ათვისებას იმუნის ვიდრე რასაც ის მიიღებს ამ პულსარით. ანუ მონაგებს რა. გაცილებით პატარა. პროცენტის არ არის. მიათი სალას, რitschlo garbsar, janepataralis khuia. აა ეხლა ეს გოლი წარმოიდგინეთ რომ გოლია, საათ შუაში არის პულსარი და ეს გოლი ნუ მის გარშემო ინახულებს მეტადლებას ზონასორობას. ზონასორობაში არაფერი არ არის არასდროს. ماشინაც კი როცა ზონასორობულ მდგომარეობის სიახლოვეშია. იქ ყოველ საერთ პატარა ხევა ზონასორობის სიახლოვეში ან გადახრა ზონასორობიდან. ამიტომ ზონასორობას აღდგენა ჭირდება. ეს ზონასორობა შეიძლება დააღვიოს რაღაცა. რამ შეიძლება დააღვიოს? აი, like randomt cargo-ში არის, ეს არის კი ერთ-ერთი პულსარი, ეს ყოველაც ნოველი პულსარია. ეს არის კიბორჩხალას პულსას შეძახით. კიბორჩხალას პულსარი არის კიბორჩხალას ნისლეულში 1044 წელს, როდესაც დასავლეთ და ამოსავლეთ სამყაროები ერთანეთს გამოიყო ეკლესიებმ ერთმანეთი განქოთეს, ზუსტად იგივე წელს ესე იგი აქ ევროპაში, ესპანეთს წამდით და ჩინელები იწერდნენ ძალიან საინტერესო მოვლენას წაზე. ეს ასახავს ჩინურ ჩინელი ასტრონომების ჩანაწერებში რომა დაინახეს ცისკაბადონზე ძალიან საინტერესო არქსლავი ციურის ხეული რომელიც თვალნათლივ ჩანდა ძალიან კარგი ღამე შემდეგ ჩანდა დღეს random-ი მე კი რა თუ თეზე მეტი აღარ მახსოვს უბრალოდ ეს სიკაშკაშე მე მისი издръдебоდა შემდეგ იმენა დიდი გახდა რომ ღამე მთवारे და ეს ობიექტი ერთმანეთ ძალიან ზომაში ერთი იყო შემდეგ ზომაშიც გავუსრო თვარს მაგრამ უბრალოდ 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 აფერ მქсталდა და ბოლოს თვალისთვის ჩაკრა ხირული აღარ არის. აა და ნუ წარმოიშვი აღსწობული აღსწობული ნისლეული კიბორჩ ხალას ნისლეულს შეზახით იმას აი მის ცენტრი აი აქ აი აქ აა ზუსტად შუაში აი აქ აი ამ წერტილში არის პულსარი რომის ზომარი 10 კმ როგორიც გითხარი დაახლოებით რადიუსი იმ სფეროსი და მაგრამ მე იმის თამიდო რომ ამ პულსარს გაჩნია საკმაოდ ისეთი მძლავრი ქანი პირდაპირ გაგებით ხარით ზესს აქვს თავის ქარი, მაგრამ ამას გაცილებით მეტი energetica აქვს, ამიტომ მისი ქარი ძალიან დიდია თუმცა თუმცა ისიც ამ რგოლს ვერ შეასწოთებს ისე რომ ავგენას სწორ ასოებაში დაბრუნებას დაჭirdეს თუნდაც ოდნავ ნაკლები თუნდაც 10ჯერ ნაკლები ენერგია ვიდრე მან მიიღო ამ რგოლმა მიიღო პუსარიდანო ენერგეტიკულად საკმაოდ მომგებიანია ასეთი გოლისაგება. ქარიმას ვერ გამოიყვას ბრომ ისიკიდან, რაქויეთ ზონასოროობის გამარეობიდან. და აგრეთვე, ესე იგი, მექანიკურად ეს სისტემა საკმაოდ საკმაოდ გადი გამოდის და იმ ხრიბს, რაც შეიძლება არამდგრადობა შემოვიდეს, ანუ დაირიყოს ზონასორობა, ზან ტერმინები არ მინდა ახსენო, რომ გასაგები იყოს. ყოველასთვის იმ ხრივა შეიძლება ამ ამის გამოსწორება საკმაოდ მარტივად, ანუ დახარჯო ეს ენერგია, რომელიც გაცილებით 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 პატარა, ვიდრე მან მიიღო პულსარიდან ამ ცივილიზაციამ, ანუ ამ რგოლმა პიროбитეთ როdoctype. ხო? მოგლეთ ეს ერთი მხარეა სიუჟეტის, მაგრამ ყველაზე საინტერესო ის არის რომ ასეთი ობიექტების, ანუ მეგასტრუქტურა პულსარის გარშემო შეიძლება გამოჩნდეს როგორც infraspectral spektrshi ано тоалит у хилავში. და მაშინ უნდა მაშინ შეიძლება აი ამ телескопმა, რომელიც ცინაც ნახსენე. აა атака მასუ დაბნო შე არის ჩილეში ეს телескоპი, არის ინფრასეთელ დიაპაზონში იყურება და ზომავს, ვთქვათ, ზოგადად უყურებს ცას და იქ მომუშავე ასტრონომები სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა ტიპის ამოსანებს შევდენენ ერთ-ერთი შეიძლება იყოს აი ამ ასეთი ობიექტების, ასეთი ასეთი მეგასტრუქტურების ზებანო, და უფრო თამას და ისორის რგოლი, უფრო რგოლი არა მარსგავის გარშემო, არამედ pulsaris garşemo, romelis gazelibit pataraa, amkhri tsudia, tu patara cudia, isa. Is misstruktura kargat archans, anu amkhri ertie minusia. Struktura s kargat verda inakhao, magram amitomats shezgudulia raodonoba, romlis monitoringit sheidzleba am uh, teleskopis meshoobit. Magram sheidzleba dakhlobit 64-65, nu da 70-ande pulsaris chuan siakhloveshi, mzisisteme siakhloveshi monitoringi am teleskopit. Magram ტელესკოპი ახსენებს კიდევ მეორეს, რომელიც სატელიტია, რომელიც გატანილია, აა, ასე ვქო, დედამიწის ორბიტაზე, Exoplanet WISE. აა და შეიძლება რაოდენობა ასეთი პულსარების, ანუ თუ იმპულს არის გარშემო არის რგოლი, აბრგოს აღმოჩენა შეუძლია WISE და ასეთი პულსარების თეორიულად ასეთი პულსარების რაოდენობა, ვიზი მონიტორინგის შეუძლია განხორციელოს არის 1000-დან 1600. ხო? აა ეხლა ეხა შეხედეთ. მოკლედ, ну, эс საკმო заинтересоо, э საკმო заинтересоо пактиა და ეს ეს ნიშნავს იმას, რომ შეიძლება, ანუ საერთოდ ჩვენ მოგყოლთ ეს გвахსოლდეს, ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან, ну, გარдували, გარдували მიდგომა, სხვაგზა არ გვაქვს. ყველაფერს ვაკეთებთ ანალოგიებით. ანუ მეც შეიძლება ბუნებას ვიკვლევთ ანალოგიით, წინაცოდნას وانზוקადებთ. ისე არის რომ მსვდავიზინებთ და უცფატავ გავიღვიძებთ და რაღაც აღმოვაჩენ ახალს. არა. რაღაცა წინაცოდნა მაქვს, იმას მე რაღაცნაირად დღეს وانზוקადებ, ხო? აი, ეს ნ გარდოვალია სამცხეური ჩვენ ესე ვართ მოწყobili, თქო, არ შეგვიძლია და და თუ ესე გ შევხედავთ, ანუ არ უნდა შევზღუდათ ყოლების არეალი, ამის თქმა მინდა. მარტო მარტო აა ისეთ ტექნოლოგიაზე რომელიც თუნდაც დაისონ რა თქო, დაისონ სხვაჭე ძალიან კარგი გარღვევა მოახდინა ამ თავის იდეით, გეტყვით რატომ. იქამდე ძიება მიდიოდა მხოლოდ რადიო სიგნალების, ანუ რადიო მოსმენა, ანუ მოსმენ დგემდე მიდიდა სხვა შევის, და ეს არ არის სუდიას აუცილებელია, ეს არхиვი უნდა დაკავდეს, უნდა მუდმივად უსმინოთ ცას რადიო დიაპაზონში, ხომ არ მოდის იქ მია რაიმე საინტერესო სიგნალი. ხო? მაგრამ თუ ამით შეიზღუდავ შენს თავს, როგორც კულევას კოლა ვიწყო ასე ხო და მეც არაფერს არ არ გააკეთებ, მაშინ ნუ შეხვალ ჩიხში. ჩიხში შევიდა კიდევაც, ამიტომ პირველი რაც ვთქვა, რაც რაც გამოჩნდა პირველი გარღობა იყო,それ დაისონის იდეა და აა და მაგრამ დაისონის იდეაც არის შეზღუდული, ხო ხვდებით? შეზღუდული, იმიტომ რომ მხოლოდ ვარშავების განშემო, რომელიც ტუალეტ ჩანა, რომელიც ანარიან ჩამკრალი, ხო? მად გარშემო ასეთ მეგასტრუქტურების აგება ასევე შეზღუდואה. ისედაც ისე თქო ძალიან и شويه мовле на чаас, როგორ чаас, სამvarphiროში. და კიდევ შეზღუდო ასენსიოცის ზეებისტვის რაღაც შენი გადმოსახედიდან, რაღაც ვიцრო туалет დაнахული, თქუატ, კლევა, ძალიან צუდი არის. ამიტომ, рад შეიძლება მეტი არქი უნდა გაიჭრას. და ერთ-ერთი არქი არისそれ პუსარების გარშემო મેгаსტრუქტურები. და პუსარები ეხლა რატომ? იმიტომ არა რომ ისინი არ შეובი ჯერჯერობით, იმიტომაც მაგრამ ჯერჯერობით აბზანა კარგი დიდი ენერგეტიკა, რომელიც გამოყენება შეიძლება. და მეორეს, მათი რაოდენობა ძალიან დიდია, ჯამური რაოდენობა, იმიტომ რომ სამხაროში აა საშუალოდ mini, აი უკვე მოხდა, ანუ ვარსკვლები რა არის? ვარსკვლავებს გაჩნდებათ სიოცხლე, მე რე апокалипсиე წებათ, სიკვდილი და მე რე აგრძელებდნენ კიდე ცხოვებას და ესე იგი აი პუსარების თეთრი ძუჯების სახით. ამიტომ მართლა დაახლებით სამკროსულობან ამას დაურგვალოთ რომ 14 მილიარდი წელია დაახლებით ერთი თაობის ვარსკვლავები უკვე არსებობდნენ რომლებიც ჩაქრნენ რომელიც შექმნეს პულსარები ამათი რაოდენობა ძალიან დიდია და ის თუ ჩვენ ვიცით ისინი მათს თუ ისინი არსებობენ ამიტომ ამისი არ გამოყენება ცოტა უაზროა ცოტა გაუგებარია რატო ამიტომაც ეს არქიტი საჭიროა გაიჭრას მე არ გითხარით რომ პულსარის შემთხვევაში ტემპერატურა შეიძლება იყოს იმფრაციტელი მაგრამ მე მე აღმოჩნდა უბრალოდ გადავიან გარიშეთ თამრ გოლის შემცירებით გოლის ტემპერატურა შეიძლება გაიზარდოს მაგრამ არც იმენად რომ გოლი გაფუჭდეს დაიწვას ან დაკრეს მაგრამ მაგრამ რესურსი დაიხარჯება კიდევ უფრო ნაკლები მაგრამ თუ ამას შევამცირებთ ტემპერატურა შეიძლება იმენად გაიზარდოს რომ უკვე გახდეს საზე თვალთხილული და შეხედა ჩვეულებრივი ტელესკოპით და ماشინეს რაოდენობა რაცაა მეზე 1600 და ამას შემდეგ ძინა შემთხვევაში 64 გაცილებით გაიზდება ამიტომ ეს არის არის სულ ეداخلი არის, ანუ აიო გითხართ 2016-ში დაივიწყეთ ამაზე აა ფიქრი. სულ ეداخلი, თქუათ არქი არის. ოკეი, ეხლა მეორე არქი. მოკლედ, აა ჩვენს ეს მე ერთ-ერთ წინა ალექსიაზე გითხარით, ეს სამ სლაიდთა ჯადური და ეხლა კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო. მოკლედ, ჩვენი galaktika-ში დაიხლობით, ну 100 მილიარდი galaktika. ჩვენს ეს თქუათ ვარსკვლავი. ხო? ჩვენ galaktika-ში დაიხლობით. უმეტესობას გააჩნია პლანეტარული სისტემები. ეს უკვე ნამდვილად ვიცით, იმიტომ რომ უკვე რამდენიმე თეორიული წელია მიდის ეგზოპლანეტების ძიება. აა, მაგრამ ამ მისის პლანეტები გააჩნია. არიან საკმაოდ ბევრი, ჯამში დათვალოთ რომ რომლებიც იმყოფებიან თავის იარსყლავიდან სწორ manzilze. ანუ სადაც თუ ისხალი არის, ისხალი იქნება თხევად მდგომარეობაში და თუ თხევად მდგომარეობაში იქნება, წყალი არის გამხსნელი და ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი ჩვენაერ ბიოლოგიის სიცოცხლის, ხო? აა, ნუ აი 65%-ზე პროცენტი ამ ამワსლავებიდან დაახლოებით არის ნუ წlomerებით 1 მილიარდი, მძის მძის ტიპისワსლავებით. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას რომ 2x4ocl ჩაისახა. ან ჩვენ ზედმეტი წlomerები არიან ამის თქმით. 2x4ocl ჩაისახა. მაშინ ყველაზე მეტიワსლავი ისეთი გამოვა, სადაც 2ocl თუ ჩასახულია, ჩვენზე უფრო წlomerი იქნება იქაუცივეზე, ვიდრე ჩვენ 1 მილიარდი წლით, როგორც მინიმუმ სხვა ჩურის. მილიარდ ახევარი მილიარდ 800 მილიონი და ახლობიტეს და ეს კიდევ რას თიშნავს ეს ნიშნავს იმას რომ რომ ფაქტობრივად ჩვენ არ უნდა შევიზღუდოთ კიდე თუ არა ბიოლოგიური ტიპის ცოცხლეს რამის შეიძლება იყოს ცოცხლეს კოდეს პოსტბიოლოგიური ფორმა ლაპანაკია 1 მილიარდი წリット იქ იქით სრულ სულაიაქ ჩვენთან ჩვენ ცივილიზაციაში უკვე დაიწყო ფიქრი იმაზე რომ ნიურალინგი ალბათ ისეთ გაიგიათ إيلონ ماسკმა რუკა და პატენტა, რუკა მიდის ექსპერიმენტები, ჯერჯერობით თაგweb-ზე, რომ ადამიანის ტვინიში ჩამონტაჟდეს და ისტალირდეს chip-ები სხვადასხვა დანიშნულების, სხვადასხვა დაავადებებს აღსევდეს, რომელიც რომელიც, რომელიც, რომელიც განკურნების თითქოს ერთ თითქოს ერთადერთი გზა არის, თორედ ჩაერიოშიგნით. სხვა საკითხია ეს უკვე მორალური ეთიკური ფაქტორი ეს გათვალისწინებული უნდა იყოს ამაზე ლაპარაკი არ არის მაგრამ ის რომ Civilesa მიდის წინ და უნდა წავიდეს ეს ეს აუცილებელი ანუ ჩვენც ხვდებით რომ ეს საჭიროა და ლაპარაკი არის ამ სიტუაციებზე რომელიც არის ჩვენზე გაცილებით წინ წაცუნი ამიტომ ამიტომ აა აიამ უნგრული არმუშობის ძალიან ცნობილმა მათემატიკოსმა ფიზიკოსმა ჯონ ფონ ნოიმანმა აა შეიძლება აგულეში მას тео теорий მე თეორიი აქვს საკმაოდ საინტერესო წამოჭრეს ეს თIdea რომ პრინციპში თუ რა ყველაზე ოპტიმალური იქნებოდა ის კომპოზიციის ათვისება როგორი სახით ესეთი ხორმალდები საგება რომელიც შეუძლიათ თვით რეპლიკაცია თქვათ მაგალითად დასხდნენ თუ თوارეზე ამ გამოიყენონ თوارის თქვათ რესურსები არა დაგი აწყონიკიდან მეორებს გავסי თავისი კოპირება და გაფრინდნენ მერე კიდევი იმავ თავისი ამა თავისი გამორმაგება მოხდება რეპლიკაცია სხვათა შორის ამ დანობსთან ამის ჩადება. უკვე არის ბიოლოგიაში არის ექსპერიმენტები, თვით რეპლიკირებადი რობოტები, ბიოლოგიური რობოტები შექმნილია პატარა ზომის ნანო ნანო რობოტები, რომლებიც თავისთავად აორმაგებიან. თვითონ ხელოვნურად შექმნილია ეს ამის გამოვით. ამიტომ ამიტომ ეს იდეა საკმაოდ საკმაოდ საინტერესო ჩანს. მაგრამ როგორც აღმოჩნდა, გაცილებით მომგებიანი არის ам, риа космоში. ანუ და არა ვთქვათ დაჭდე ვთქვათ რომელიმე თუნთვარეზე ან სამმე და შემდეგ ის იქ ამოთხაროთ ის უშველებელი. ხომoldi კიდე ერთხელ აცყო ასე ტივი და მე რა გაუშვა. აა ესე იგი, მოდი შევი, მოდი ვილაპარაკოთ მე ჯერჯერობით მეორე დონი ცირკაციას. ანუ ვთქვათ მეორე დონი ცირკაციას აქვს იმდენი საშუალება, რომ ეს გააკეთოს, ეს შეძლოს. ანუ გაუშვას პატარა ზომის зонდები. რავ რამდენად პატარა ძალიან პატარა, ლაპარაკი არის მმ-ის, მმ-ზე, მიკრომეტრიდან და მმ-ებამდე რიგობრივად. მანქინი, მანქინი. აი, იმის მიხებით როგორი ან ნისლაიიი ორი მაგალითი გიქვით, გიქხარით ესე იგი ნისლაული სხვა ტიპი ტიპები არსებობს космоში, ჩვენს უახლოეს სივზებში სხვა ჯორის, იგივე კიბორჯი ხოლას თისლეული. აა თუ ეს პატარა წარმოგიდგენთ რომ და ამზადა იმ ცივილიზაციამ პატარა 100 წალი მიკროზონდი, მიკრომიკრომეტრი, მმ-ის მე 10, მე 1000-ის ზონაში და გაუშვა კოსმოსში. და ესეთი დაპროგრამებული ისინი არიან, რომ როცა იმ მარშზე მოხვდებიან, რაც ეს ჩვენ შეგვიძლია მაგასთან მესუხახსოს, რომ 0.65 მეტი არის ჩვენი დონე. პირველი არ არის და მით უდეთ ეს მეორე არ ვართ. დაპროგრამა შეგვიძლია ისე რომ თქვა, როგორცაა, შესაბამისად რაოდენობას ფრენის პროცესში შეაგროვებს ა ნიშნულში არსებული ნიუტიერების გააკეთოს თავისი თავისი ასლი და ეს ინფორმაცია გადაეცეს ამოსაც, ვერე ამან გააკეთოს თავისი ასლი, ის აგრძელებს თავისას და ამავდროულად და ამ გაზრდის გამო ასეთი რეპლიკაციის გამო. ა საინტერესო რა მიხდება? ერთი მხრივ ეს თავის თავად რეპლიკაცია, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც მაგალ სიჭკარეზე შენ ეჯახები აი ამ მოლეკულებს და ატომებს, ის მოლეკულები და ატომები იწყებენ გამოსხივებას. da tutreiben gamus autan fizik kis kanoni anu ise wer ganaxortsierebs is civilizatsia am protsess anu fizik sheu sheu shlis khels ro maksimalurat damalos da ar gamochtes tsaze sheuzlebeliya is autshebet gamochteba tsaze uh, rogotz ragats sakmot mdzlavri gamamskhivebeli energis da amis dafiksireba sheizreba ert ert kheltsera ikneba ra vinaidan es zondebi mudmivat ormagdebian raudenoba is ubani romlis attu iseba saxorcelabs es zondebis sistema ikneba upro mzardi gamoskhievibis are gamochtdeba anu upre da upromza eksponencialirovad gaizdeba is gamoskhideba da amisit saze dakviroba sheidzleba realur droshi lapara ke aris randomnimi tsleian dakviroba zastronomiashi randomnimi tsleian dakviroba is pataradrua imtoro imtoro rogortsasi astronomiuli ob'yekt'ebi itsunebia an kholme sakmot khangzli periodshi oke da, si okay? da uh, esegi uh, meorebkhni მეორე მხრივ, ჩვენ ვაპარაკობთ ახლა თუ ცივიცე არის მეორე დონე, ესე იგი მას შეზღუდვა აქვს, რომ იმდენერეგის გამოცხება არ შეუძლია, მაქსიმუმ შეუძლია რაღაც 1 ვარსკვლავის საშუალთად ასრიებს. და ეს აღმოჩნდა, რომ დაადებს გარკვეულ ზღვარს დაადებს მის ზომას. და მისი ზომები, ну, ай რაღაც მიკროметრიდან რაღაც миллиметრამდე. გამოვიდა, ანუ თანაც ოპტიმიზაცია ამოცანა. ყველაზე უფრო მომგებიანია, ესეთი ზონდები იყოს ამ ზომის თუ კიდე აი თვითონაც შეიძლება დიდი არი სამფანოს უცნაურია თითქოს ერთე შეგდით გონი ჯობია რომ ააცო ძალიან დიდი ზონის რაღაც ხორბი თუნდაც თვით რეპლიკაციის ქონე თვისებებს და გაუშვა არა რა შეიძლება პატარა უნდა ააცო თანაც აი ამ ზონების და машин ნუ აი ვინაიდან ეს გაორმაგება ხდება საზე უნდა ჩანდეს წარმოიდგინეთ საზე შანს პიროფიტად რაღაც ვარშავი ვარშავი და ვარკვატ რომელიც რომის სიკაშკაშე თვალად خير واસ્પირები უқуრებ და ხედავს რომ სიკაშკაშე მის იზრდება ექსპონენციალურად რაღაც ყოველი დროის მეორე ორ მაგდება ეგეთი ობიექტები ბუნებაში არ არსებობს ამიტომ ეს იქნება პირველი ერთ-ერთი პირველი ინდიკატორი რომ ეს არის მხოლოდ ზონდები ანუ კლასიკური ობიექტები არსებობენ თუმცა ისინი ძალიან მალე გადიან გაჯერებაზე ანუ ექსპონენციალური უბანი აი თუმცა მე მე უცパッド უცパッド მუდმივზე გადიან აი ეს ამის რეპლიკაცია გაგრძელდება საკმაოდ გარკახანი ასეულები ცლები ეს ერთი და მეორე ეს უтყოარი უცნაურობა რომ თუ ასეთთვისება აქვს იმ ობიექტს, მაშინ ეს ნამდვილად ფონოიმანის ზონდია. ეს არის ის რომ არსებობს, იარსებებს გარკვეული სიხშირეები, რაც გამოცხება არ აკეთ, ჩავარდნები იქნება. ამას ამ სურათს ვერ მოクセმს ვერც ერთი ასტროფიზიკური ობიექტი. გამორიცხული და ყველაზე, ესე ვქოთ, მნიშვნელოვანი რაღაც, დღევანდელი გადასახედიდან ან დღევანდელი, თქვა, თონოიმა ნეს პოლაფერი ერთია, ერთი მღარია, თეორიაა და უშუალოდ რაღაც ხო, მაგრამ შეიძლება თუ არ ამის დაფიქსირება. ცოტა ხნ ისინი სამწუხაროდ ჩამოინგრა პუერტორიკოში არსებული ის ცნობილი არისიბოს აბსერვატორია. მაგრამ მისი დიამეტრი რაღაც თელი პერიოდი ის იყო ყველაზე დიდი რადიო აOBSERVATORIA, რადიო ტელესკოპია მსოფლიოში, რომლის დიამეტრი იყოს 300 მეტრი. აი ამ ტელესკოპის დიამეტრი არის, ეს აგებულია ჩინეთში, უკვე გაეშვა ჩინეთში ეს პროექტი, უკვე მუშაობს. მისი დიამეტრი არის 500 მეტრი. და ფაქტობრივად მან ჩანაცवला არესიბო, უფრო შორს წავიდა. 500 მეტრიანი არის და რაც ყველაზე მთავარია, მისი მასშტაბური მისია აქვს ამ ეცნიერო, მისი ერთ-ერთი მისია არის აა რადიო მესიჯების ძიება არამიცირული სიგნალებიდან მოსულე. მაგრამ ეს რადიო მესიჯების ძიება ეს არნიშებს კიდე თუ არა მესიჯებს, ეს ნიშნავს, როგორ დაკულევას რადიო დიაპაზონში რამე საინტერესო ინფორმაცია თუ ხომ არ მოდის და აა შეიძლება ჩვენება რომ ამ ტელესკოპს საკმაოდ მარტივად შეიძლება ამის გაკეთება აა რომ ამ ტელესკოპ შეუძლია საკმაოდ კარგად აღმოაჩინოს რადიო ეს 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 ზონდები თუ ისინი არსებობენ მეორე დონი სივაციისთვის თუ ისინი ახსოვენ მას შეუძლია საკმაოდ შორს გაიხედოს ა ვიდრე აი დაახლოებით 380 სინათლის წლების მანძილზე 380 სინათლის წელი ეს არის მანძილიRenderTarget სინათლის gadis 380 წლების განმავლობაში ეს საკმაოდ დიდი მანძილია და თუ მესამე დონე სივაცს ავიღებთ ანუ მესამე ეს არის ის რომელმაც აი ფისა მთელი galactica და თქვა ისახორციელებს ისახორციელებს ათვისებას კოსმოსის აქვს თავისი ზონდები, პოსტბიოლოგიური خاصيهთ ის არის ის ცივილიზაცია, ხო? მაშინ 690 მილიონი სინათლის წლის მანძილზე შეუძლია მონიტორინგი ჩაატაროს ამ ტელესკოპმა, რადიოტელესკოპმა, რომელიც ისე თქო ციურებაცაში და თუ იქ სამერამე აღმოაჩინა, შეიძლება ეს თქო რაღაც საინტერესო რაღაც გახდეს. პერსპექტივები საკმაოდ დიდია დღეს. იგეგმება ამ ამერიკაში ვერა روبინის ძანცნობილი observat ესე იგი ამერიკული ის აღчислеშ ამერიკული observatorius ამერიკული ასტრონომია იყო ძალიან ცნობილი ვერა რუბინი რომლის სახელ さთარებს ეს ტელესკოპი უკვე აწყობილია მაგრამ ჯერჯერობით არ გაშובულა სამროდოთ ერთი წლის მე beri გაიშვება 2023ში აფრიკაშია ძალიან საინტერესო აფრიკაში და ავსტრალიაში აპირებენ ესენი უნდა იყოს ერთ კომუნიკაციაში უნდა იყოს ერთმანეთთან აპირებენ რადიოტელესკოპების სისტემას آشناებას тан ویسи гэгмеба сакмод эсвэтукти ну уко дафинасэбулия да ну айцqo дайцqоба амис эсвэтукат ацqоба зан мале. пирвэли уко ацqобилия уко мидис мидис монтажи да дасрулдэба уко дайцqоба мо 3-есриорбу шоваба сакмод мале 2023-шитай. кведаори сакмод мале икнеба эсэц уко риэлурад дафинасэбули арис эгэц. а хо ну моди амит морчеби, შემდეგ лецси икнеба пермис парадоксэ мартони ту ნათონი ვარ თვრალი თუ ისინი არ შეოდნენ რატომ არ ჩანან ეს არის ფერმის პარადოქსი აბონა ყურადღებისთ